Soplios ravis deficit e mukreba. Sa consultatio jgup marek spectronis prognozit. Orieta zozdaert ozdaort lepsi ravis globaluri deficit. Atmdel shud milion tomaram de gaizrdeba. Shashan deficit irua milioni tomaraiho. Amastan Bloomberg is snobit. Soplios am conquer nepsi ravis mitodebam tsirdeba sabitumo pasabiki izrdeba. Brazilis recorduli mosavlis pirobabshitski. Ravis maragi ekstulian minimumam de adasuli. Bloomberg-ის ცნობით, ბრაზილიის გვალვებისა და სატრანსპორტო კონტეინერების დეფიციტის გამო, სოფლიო ბაზარზე უახლოეს თვეებში ყავის პროდუქციის მიწოდება შესაძლოა შეფერხდეს. Საქართველოში წელს ყავის იმპორტი 17%-ით შემცირდა. აღსანიშნავია, რომ 2021 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოში ყავის იმპორტი 19 ქვეყნიდან განხორციელდა, საიდანაც ყველაზე დიდი წილი ინდონეზიაზე მოდის. Ყავის იმპორტის ქვეყნები შემონათვალის ტოპ 5-ულშია ვიეტნამი, რუსეთი, საფრანგეთი და იტალია. Თუ საქართველოს მაგალითზე ვისაუბრებთ, ქვეყანაში ყავის იმპორტი საკმაოდ შემოსავლიანი ბიზნესია და ამას რიცხვებიც ადასტურებს. შეპესე იაკობს დაუ ეგბერტ საქართველო 2019 წელს მისი შემოსავალი 30.478.014 ლარი იყო. Ჯერ შემოსავალმა 2019 წელს 7.112.358 ლარი შეადგინა. Რაც შეეხება ჰორეკა სექტორში შემავალ კომპანიებს, კოფისტა შემოსავალმა 2019 წელს 2.973.955 ლარი, ხოლო კოფიშოპ ჯორჯიას შემოსავალმა 1.948.424 ლარი შეადგინა. Საქართველოში მომუშავე ყავის იმპორტიორ კომპანიებზე სოფლიო ბაზრებზე შექმნილი ვითარება უარყოფითად აისახება. Ამას ადგილობრივი პრობლემებიც ემატება. Compania Qavis Laboratoria Qavis imports Germaniidan, Ingliziidan da Norvegiidan akhortsielebs. Misi damputznebeli miichnebs, rom sakartveloshi Qavis bazari bolo 1 tselia sakrzomblat shemtsirebulia, kholo amis mizezi gasherebuli ekonomika da turizmia. Amas ki moukhvareblebis mtsqidoulvarianobis shemtsireba da eronuli valutis arastabilurobats emateba. Realtis kafeebi da is restoranebis astomrovebi tu ofisebi vinc igebden chventan qavas, real dan daketilebiarian mushaoben imdenad განსხვავებულ საბაზრო პირობებში, სადაც ბევრად უფრო ნაკლებია მოხმარება. შესაბამისად, ამან გამოიწვია პირდაპირი ასახვა ჩვენს მოხმარებაზე და ჩვენგან ყავის რეალიზაციაზე. Კომპანიის დაფუძნებელი ეროვნული ვალუტის არასტაბილურობის გარდა გასული წლის გამოწვევაზე საუბრისას, რეალიზაციის გარეშე დარჩენილ იმპორტირებულ ყავის ნაშთებს ყველაზე დიდ პრობლემად ასახელებს. Შედეგად ყავის ლაბორატორიის შემოსავლები განახევდა. Გარკვეული პერიოდი მუშაობაც შეაჩერეს. Თუმცა საქმიანობის განახლების და ყავის ნაშთების გახარჯვის შემდგომ ახალ მარაგებზე ახალი კურსით პროდუქციაზე 15%-ით ფასის ზრდაც მოუწიათ. ჩვენ ორი გამოწვევა ჰქონდა. Პირველი გამოწვევა იყო ის, რომ ეს მოულოდნელად ყველასთვის დაიხურა ყველაფერი, ანუ ჩვენი ნაშთები, ყავის ნაშთები იყო გათვლილი ბუნებრივი მაღალი ბრუნვის პირობებისთვის და ვინაიდან ეს ყველაფერი გაჩერდა, ეს ნაშთი, რომელიც რეალურად უნდა გაგვეხარჯა რამდენიმე თვეში, ამის ერთი წელიწადი ჩვენთან იყო. მეორე მხრივ, სავალუტო პრობლემა, კურსის პრობლემა, რომელიც გაჩნდა, რომელიც მნიშვნელოვნად გააძვირა, როგორც ყავის შესყიდვა, ისე ჩვენამდე ტრანსპორტირება, სესხები, რომლებიც კომპანიებს ჰქონდა აღებული ვალუტაში, და ამ ყველაფერმა გააძვირა მეორე მხრივ კომპანიის, ესე ვთქვათ, ცხოვრება. Arsebuli fazebis shenarchuneba shezles copyshop-shi, romelits sakartveloshi avstriul franchise zarmoadgens. Kompaniya bazarze 2018 tsels gamochinda. Ak aghnishnaven, rom 2019 tseltan shedarebit 2020 tsels bruno 55%-it cheumtsirdat. Gasul tsels orientiri tanamshromlebis shenarchunebaze gaaketes da kompaniis mogebaze pandemiul tsels saubarits ezedmetebat. Qualifer shemogva Austriidan. Შესაბამისად, ლარის გაუფასურებიდან გამომდინარე, ძალიან აიწია ჩვენთვის ფასები ევროლართან მიმართებაში, ასევე შემოტანის და გამბაჟების სახები. Თუმცა, აი, ძალიან ვცდილობთ, რომ აი ბოლომდე მივიტანოთ ჩვენ ჩვენი თავი იქამდე, რომ მოიხსნას ეს რეგულაციები ნელ-ნელა, უფრო მეტი საზოგადოება ჩაერთოს აცრის კამპანიაში, რომ დამარცხდეს ეს ვირუსი, როგორც იქნება და შესაბამისად ჩვენი ბრუნვაც ნელ-ნელა უფრო გაიზრდება. Ჩერი ყველა სეგმენტზე გათვლილი გადამამუშავებელი კომპანიაა, რომელიც წლები ადგილობრივ მოხმარებლებს 40-მდე სახეობის ყავას თავაზობს. კომპანია ქართულ ბაზარზე ლიდერის პოზიციებსაც ართმევს და განვითარებასაც წარმატებულად ახერხებს. ჩერის დირექტორი განმარტავს, რომ პანდემიის დაწყებასთან ერთად ყავაზე მოთხოვნა საგრძნობლად მოიმატა, თუმცა შემდგომ დასტაბილურდა და ჩვეული მოთხოვნის რეჟიმს დაუბრუნდა. Კომპანიაში დღეს არსებულ სხვადასხვა პრობლემებზე საუბრობენ. Მათ შორის არის გართულებული ლოგისტიკა, კერძოდ კი სატრანზიტო ვადების ზრდა. უახლოეს მომავალში პროდუქციაზე ფასების კორექტირებას იგეგმება. ჩვენ პრობლემებია კონკრეტულად ამ საქმიანობასთან დაკავშირებული პრობლემები ის არის, რომ საგრძნობლად გაძვირდა ნედლეული.
ai medli cava ieri izgonat sva zarmoebt chven khon er medle sasoplo samreuneo produktia esets da rogoc sva commodity aso tvat igive igive motkhomnis da miçodeba aregulirebs mispas sagvznoblat gazvirebu savaraudot ivnisidan mogvitsaps pasabis mateba indorom nishnalovani inflatsia mokhta is am khrevs velaper medle ingredientebi arits sagvznoblat gazvirebu akamde chven mushaobdit maragebit maragebi romelis khonda shesqiduli didi khnit adre იმით შეგძელით რომ შეგვენარჩუნებინა ფასი. ავის ინდუსტრიის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ წელს ეკონომიკის და კონკრეტულად ტურიზმის სწრაფი აღდგენის პროცესი თუ არ დაიწყება, ბიზნესში ვითარება დამძიმდება და კომპანიებს მოვლენების ასეთი განვითარების პირობებში შემდგომ გეგმებზე საუბარი უჭირთ. და ბოლოს, მოსახლეობის სრული ვაქცინაცია. ეს სექტორის ყველაზე დიდი და გამორჩეული სურვილია. ყავის ინდუსტრიის წარმომადგენლები სხვა ბიზნეს ინდუსტრიების მსგავსად გამოსავალს სწორედ მოსახლეობის მასობრივ იმუნიზაციაში ხედავენ, რაც მათ ბიზნეს პერსპექტივებს შედარებით პოზიტიურს გახდის.